Digesti, novatsiebi, finansebi, kapitali, pasebi, kvilis mtavari ekonomikuri tema, stumartan ertat. Ekonomiksi, Radio Imedi pirdapir eterši. Როგორ უნდა მოხდეს აზარტული თამაშების სექტორის რეგულირება? ფინანსთა სამინისტრო დაბეგვრის ახალ მოდელზე მუშაობს. ბიზნესისთვის გადასახადების გაზრდა, რეკლამის აკრძალვა და ასაკობრივი შეზღუდვა შეამცირებს თუ არა აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულებას, რა მოლოდინი აქვს საზოგადოებას. პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიქსი, სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. გამარჯობა. კვირის დასაწყისში პრემიერმა აზარტული თამაშების სექტორის რეგულირების ახალ პაკეტზე ისაუბრა. წინასწარი ინფორმაციით 25 წლამდე მოქალაქეებისთვის თამაშის უფლება აეკრძალება, აზარტული თამაშების კომპანიებს რეკლამის უფლება აეკრძალებათ. პარალელურად შეიცვლება აზარტული თამაშების კომპანიების დასაბეგრი ბაზა და მათთვის გადასახადების მოცულობა გაიზრდება. ფინანსთა მინისტრის განმარტებით რეგულირების ახალი მოდელის პრეზენტაცია მომავალ კვირას, უბრალოდ ორშაბათს გაიმართება და ანონსებულია, რომ აზარტული თამაშების დასაბეგრი ბაზა სრულად შეიცვლება. როგორც ლაშა ხუციშვილი ამბობს, ბიუჯეტი მნიშვნელოვნად არ დაზარალდება. დაბეგვრის ახალი მექანიზმების ამოქმედება იქნება ეტაპობრივი და დაბალანსებული. ხდება წლების განმავლობაში. აქვე გეტყვით, რომ 2020 წელს სათამაშო ბიზნესიდან ბიუჯეტში 302 მილიონ ლარზე მეტი შევიდა, რა მოლოდინი აქვს საზოგადოებას. ახალი ინიციატივა რამდენად შეამცირებს აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულებას და არის თუ არა ჩართული მესამე სექტორი კანონპროექტის მომზადებაში? დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია სამოქალაქო მოძრაობა დედები აზარტული თამაშების წინააღმდეგ დამფუძნებელი თამარ ჯაფარიძე. კვირის მთავარი ეკონომიკური თემა სტუმართან ერთად. ქალბატონო თამარ, გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენ გადაცემის სტუმარი ამ მეტად საკმაოდ მნიშვნელოვანი თემით. მე როგორც გადაცემის შესავალში აღნიშნე, კანონპროექტი მომზადების პროცესშია და ორშაბათს უკვე ჩვენ ბევრი დეტალი გვეცოდინება. მაგრამ რაც ვიცით დღეს და რაც ჩამოვთვალე მე, როგორ ფიქრობთ, რამდენად მოხსნის ეს იმ პრობლემას, რაც ულდომანიას უკავშირდება? მოგესალმებით, მადლობა მინდა მოგახსენოთ მოწვევისათვის, ამ თემის კიდევ ერთხელ ამოწვევისათვის და საზოგადოებისთვის მეტ ინფორმირებულობისათვის აუცილებლობა არის დღეს ამისთვის. ფიქრობ, რომ ძალიან დროულია, პირიქით, ეს ისეთი ინიციატივა იყო პრემიერის მხრიდან, რომელმაც ძალიან დიდი იმედის მომცემი ნაპერწკალი გააჩინა საზოგადოებაში და ფიქრობ, რომ პრემიერმა ზუსტად გამოხატა პოლიტიკური ნება იმისა, რომ სათამაშო ბიზნესი ერთხელ და სამუდამოდ ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯა მოექცეს რეგულაციების ჩარჩოში. 2004 წლიდან სათამაშო ბიზნესი რეგულაციების მიღმა დაჩენილი, მზარდია მისი კაპიტალ ბრუნვა, მზარდია. თუმცა მაღალია გადასახადებით სათამაშო. არც ისეთი მნიშვნელოვანია, როგორც თქვენ ეს გონიათ, რადგან ფინანსთა სამინისტრო ყველა დეტალი შეისწავლა, გაიარა შემოსავლების სამსახურთან ერთად და ეს დადგა იმის აუცილებლობა, რომ თუ პანდემიის დროს შესაძლებელია ამ ქვეყნიდან 1.5 მილიარდი ლარი გავიდეს ონლაინ საიტებზე, წარმოიდგინეთ, როდესაც ჩვენ გასულ წლებში შედარებით უკეთესი მდგომარეობა გვქონდა და ამ ბიზნეს მეტნაკლებად ან ვერ აკონტროლებდა საფინანსო ორგანიზაციები, წარმოიდგინეთ, როგორი რთული მდგომარეობა. ანუ პანდემიამ დაგვანახა, რომ უფრო მეტად დაგვანახა, რომ პრობლემა გაცილებით უფრო რთულია, ვიდრე ეს შეიძლება წარმოგვედგინა. პანდემიამ აბსოლუტურად რეალურად გააშიშა სათამაშო ბიზნესი, გამოავლინა სათამაშო ბიზნესისგან დაზარალებული ადამიანების კივილი, გამოავლინა დამოკიდებული ადამიანების ძალადობრივი ქმედებები ოჯახებში და შეიქმნა პრეცედენტი იმისა, რომ რაც საზოგადოებაში გაჩნდა, განცდა, ჩვენ ამ საქმეს მაინც არავინ არ მოგვიგვარებს. მიუხედავად იმისა, რომ მესამე სექტორი ძალიან ვიყავით ჩართულები, კი ბატონო, გეტყვით, ჩვენ ძალიან დიდი შემართებით მუშაობთ ამ საკითხთან მიმართებაში წლებია და ესეთი წინ გადადგმული ნაბიჯი არც ერთი მთავრობის დროს
არ ქონია ნამდვილად. ანუ ახლა არის პოლიტიკური ნება ამ პრობლემის მოგვარებას ხელშიშლიდა პოლიტიკური ნება იმისა, რომ სათამაშო ბიზნესი დარეგულირდეს. რატომ ვამბობთ ამას? იმიტომ ვამბობთ, რომ ძალიან ბევრი სუიციდის ფაქტი მოხდა გასულ წლებში და წელსაც და ვაპროტესტებთ ამას. ძალიან ბევრი საპროტესტო აქცია მოვაწყეთ ჩვენ დედების ორგანიზაციამ, კანცელარიასთან, უამრავი წერილი შევიტანეთ ყველა პრემიერთან, დეტალურად განვიხილეთ და მივაწოდეთ ინფორმაცია. ვატარებდით მონიტორინგებს სახმელეთო სამურინეებზე, ქონდა ურთიერთობა საერთაშორისო პარტნიორებთან, რომლებიც ჩვენთან არიან აკრედიტებული. ქონდა ურთიერთობა უნისეფთან, სადაც მივიტანეთ ჩვენი გულის ტკივილი და ბავშვების მზარდი ჩართულობა ონლაინ საიტებზე. ისე რომ აბსოლუტურად მე გასული თვეებში ევროსაბჭოს წარმომადგენლებთან ქონდა შეხვედრა, ყველა მიცოდა ამის შესახებ, ყველა ინფორმირებული იყო. უბრალოდ ჩვენ გვჭირდებოდა ხელისუფალის კეთილი ნება, ხელისუფლების წინ გადადგმული და გონიერი ნაბიჯი გადადგმა, რომ აი ეს პოლიტიკური ნება არის ფაქტია, უკვე დაანოსდა. მე რამდენიმე დეტალი მინდა ხა თქვენთან დავაზუსტო. ვიცით, რაც ვიცით, მოკლედ და რაც გაცხადდა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ამის გარდა თქვენ კიდევ ბევრ ამას გეტყვით, იმიტომ რომ უშუალოდ ხართ ჩართული ამ კანონ პროექტის მომზადებაში. დავიწყოთ ის, რაც ვიცით. მაგალითად, დაგეგმილია ბიზნესისთვის გადასახადების გაზრდა. ფინანსთა მინისტრმა თქვა, რომ ახალი მოდელს შემოიტანენ, დასაბეგრი ბაზა იქნება სხვანაირი. სავარაუდოდ გაიზრდება გადასახადები, მაგრამ ეს შემდეგ ბიუჯეტი ამ არ მიიღებს, პრობლემა არ შეიქმნება და დაბალანსდება. ანუ არის თორე გადასახადების გაზრდა ერთ-ერთი ამ კანონ პროექტში და თუ იცით წერი რამდენია? ნამდვილად იქნება დაბალანსებული ეს, იმიტომ რომ ფინანსთა სამინისტრო უკვე წლებია მუშაობს ამ საკითხზე, ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ბატონი მამუკა ბახტაძე გახდა ფინანსთა მინისტრი, მაშინ შეიქმნა სამთავრობო ჯგუფი, სადაც ჩართულები ვიყავით ჩვენ სამთავრობო ორგანიზაციის, როგორც სამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და აი ქედან არის უკვე ეს ნაბიჯები გადადგმული, რომ აუცილებელია გაეზარდო სათამაშო ბიზნეს გადასახადი. ეს აუცილებლობა, იმიტომ რომ ევროპის ქვეყნებში, სადაც ეს ბიზნესი მოქმედებს, ისინი ეტაპობრივად ზრდიან გადასახადებს. ეს მხოლოდ ონლაინ კაზინოებს შეეხება თუ ზოგადად სათამაშო ბიზნესია საუბარი? იგივე სლოტ კლუბებზე? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის ერთი დიდი ჰოლდინგი, ერთი დიდი, ესე ვთქვათ, ინდუსტრია, ეგრეთ წოდებული, რომელიც ბრუნვა, კაპიტალ ბრუნვა არის კოლოსალური თანხებით შედგენილი, მზარდია. თუ 2016 წელს რაღაც მილიონებს ვითვლიდით, დღეს მილიარდებზია ლაპარაკი. თუმცა ოპონენტების არგუმენტი არის ის, რომ ამ ორგანიზაციების, ამ კომპანიების უკან დგანან ოჯახები და დასაქმებულები არიან ადამიანები. ანუ ამის საპირწონედ რა შეგიძლია თუ თქვათ, რა არგუმენტი გაქვთ თქვენ? რა თქმა უნდა, ნებისმიერი რეგულაცია, რომელიც ქვეყანაში უნდა განხორციელდეს და არამარტო ჩვენს ქვეყანაში, ნებისმიერ ქვეყანაში, არის მკივნეული. რეგულაცია იმის რეგულაციაა, რომ სახელმწიფომ რაღაც ბერკეტი უნდა აიღოს ამისთვის და მაქსიმალურად აკონტროლოს. თუ ჩვენ მივუდგებით ამას როგორც მოქალაქეობრივი მაღალი შეგნებით და თვითონ ის ადამიანები, ვინც იქ არიან დასაქმებულები, დარწმუნებული ვარ, ან მათი ოჯახის წევრები არიან ამ ბიზნესით დაზარალებული, ან მისი ახლობლები, მისი სამეგობრო, მისი სანათესაო, და უბრალოდ ჩვენ, ჩვენი პასუხისგებლობა უნდა გავითავისოთ. ძნელია ნამდვილად შემოსავლის გარეშე დღეს დარჩენა, მაგრამ აქაც შესაძლებელია. ბატონმა პრემიერმა დაანონსა და მე წინ არ გავუსწრებ არც ფინანსთა სამინისტროს და არც სახელმწიფოს, ვიცი იქ როგორი ეტაპები უნდა წავიდეს, როგორ უნდა მოხდეს, რომ ეს უმტკივნეულოდ მოგვარდეს. ეს საკითხი უმნიშვნელოვანეს, ურთულესი საკითხი. ეს არ არის ახლა მარტივი, რომ მიხვიდე, აიღო და დავუშვათ, ეს წყლის ჭიქა გადადგა გვერდით, ხო? ვერ შეძლებ ამას. ეს არის ურთულესი, ძალიან გწნობიარე საკითხია. ხო, და ეს
ახლა დღეს და ხოლმე არ მოგვარდება, იმიტომ ამას ჭირდება საკანონმდებლო ცვლილებები. ეტაპობრივი, ან საკანონმდებლო ცვლილებებში არის ძალიან ბევრი პუნქტი, რომელიც ერთიანად არ მოგვარდება, ის იმას წლები უნდა. თავარია გამოჩნდა პოლიტიკური ნება, დაიძრა ყინული და პირველი რაც აუცილებლად დაახლოებით ალბათ გააჟღერებს ფინანსთა სამინისტრო, რაც შევა ძალაში, ალბათ იქნება მომდევნო წლიდან ახალი წელი. რეკლამის აკრძალვა. ეს ამაზე ადრეც იყო საუბარი სათამაშო ბიზნესთან დაკავშირებით. ჩვენ გვახსოვს არაერთი განხილვა პარლამენტში, მაგრამ ვერ გავიდა ეს კანონპროექტი. ფაქტია, რომ ვერ გავიდა და შესაბამისად ამ რეკლამის აკრძალვით გარკვეული დარტყმა მიადგება მედია ინდუსტრიას, ვინაიდან შემოსავალი არის მნიშვნელოვანი, ხო, მედია, რომელიც რეკლამით ცხოვრობს. აქ როგორ ფიქრობთ თქვენ, იგივე როგორც თამბაქოს შემთხვევაში მოხდა და თამბაქოს რეკლამის აკრძალვაც ასე თუ ისე გადაიტანა მედიამ, აქ როგორ იქნება? ანუ ესეც ეტაპობრივი იქნება თუ აქაც არის განსაზღვრული, დავშოთ რადიკალურად შეცვლა უცებ აკრძალვა თუ ეტაპობრივად მოხდება? ურთულესია მედიისთვის, ძალიან სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. დღეს თითქმის მედია იკვებება ამ სარეკლამო კამპანიებით სათამაშო ბიზნესის და ერთ-ერთი შემოსავალი იკვებება მთლად, ესე ნუ ვიტყვით, მაგრამ მნიშვნელოვანი შემოსავალია. მნიშვნელოვანი წილს ძებს, რა თქმა უნდა. მაგრამ იცით რა არის? მე ვფიქრობ, როდესაც მედია სოციალურ პროექტებს აშუქებს და საზოგადოებას ამცნობს ქვეყნის ავკარგიანობას, როგორი სიღარიბია ქვეყანაში, როგორი დუხჭირი ცხოვრება, როგორ განვითარდა ეკონომიკა, ან უკან წავედით და შემდეგ უკვე ჭრა არის და მოდის სათამაშო ბიზნესის რეკლამა, ეს თავისთავად არის მიუღებელი. მაშინ რაღაცა ვაშუქებთ იმ გადაცემას, რომელსაც ქვია სოციალური პროექტებზე აწყობილი ток-შოუები, ხო? ყველა სოციალური სიდუხჭირე მოდის ზუსტად იმ დამოკიდებულებისაგან, რომლებსაც ადიქციით არიან დაავადებულები, იმ ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ, სტრესულია ყოველდღიური მათი ცხოვრება, იმიტომ რომ არიან მოთამაშეები, მათ არ აქვს შემოსავალი, მათი ოჯახის წევრები მუდმივად თანხის მოძიებაში არიან ვალიდაფარონ, არიან ადამიანები, რომლებმაც სახკარი დაკარგეს, არიან ადამიანები, რომლებმაც ძირითადად აღარაფერი აღარ დარჩათ, ფიზიკურადაც კი დაკარგეს ადამიანები და აი ეს ჩვენ თვითონ მედია საშუალებამ უნდა მისცეს მაგალითი საზოგადოებას, როგორ გაითავისოს მაღალი პასუხისმგებლობა, როგორ შეეგუოს ამ ინდუსტრიის ნელ-ნელა ჩახსნას და მოიძიოს ალტერნატივა სხვა დაფინანსებას. სხვათაშორის მე ვკითხულობდი გამოხმარებას სათამაშო ბიზნესის წარმომადგენლების მხრიდან, არის ესეთი ასოციაცია, მათ თქვეს, რომ აკრძალვა ზოგადად ამ ონლაინ კაზინოების თუ რაც არის, გამოიწვევს იატაკ ქვეშეთში გადასვლას და სხვადასხვა ქვეყნის მაგალითები ჰქონდათ ყვანილი. არის თუ არა ეს არგუმენტი თქვენთვის მისაღები? ნამდვილად არ არის მისაღები. ძალიან კარგი გამოთქმა გვაქვს ქართველებს, გლიშიშით ფარა ვინ გაწყვიტაო, ასია ბატონებო. ისინი ყოველთვის ეცდებიან, რომ გაიმართლონ თავი და დაეკიდე მეტად გაიმყარონ არსებობის დღეები და წლები. ანუ საუბარია, რომ გახდება ბიზნესი არალეგალური, ახლა არის ლეგალური და მოქცეულია რეგულაციებში. ვერავითარ შემთხვევაში ვერ გახდება არალეგალური. შესაძლებელია 1-2 სადმე გაიპაროს, მაგრამ მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტრო მაქსიმალურად უნდა იყოს მობილიზებული, რომ ეს დააბალანსოს. ნებისმიერი ქმედება, რომელიც დღეს ახალგაზრდებს კან არის ჩადენილი უმეტესობა, ეს არის ზუსტად დამოკიდებულებისგან გამოწვეული, რომ მას ფული ქონდა საშოვნელი და მისატანი და გადასახდელი. აი ამიტომ დაიწყება ეგრეთ წოდებული ხელზე გამაზვები, იყო ესეთი? კი ბატონო, ამბობენ მაგას, მაგრამ ჩვენ რატომღაც ფიქრობთ ყველაფერს ცუც და რატომ არ ველით კარგს. მე ჩვენი ორგანიზაცია მაგალითად არ ხედავს მაგას. შესაძლებელია იყოს ვერავინ ვერ გამორიცხავს, მაგრამ როდესაც სახელმწიფო უკვე გადადგავს ამ ნაბიჯებს, აუცილებლად წამოვა მედიის საშუალებით ანტირეკლამები,
რეკლამები სოციალურ საკითხებზე, რეკლამა იმაზე, რომ რამდენად მძიმე ადამიანისთვის დამოკიდებულება და ამ დროს უკვე ჩაერთვება ყველა ინსტიტუცია ჩვენ ქვეყნის, რომელიც მაქსიმალურად თავის თავზე აიღებს პასუხისგებლობას, რომ რასაც თქვენ ბზანებთ იატაკქვეშეთში არ გადავიდეს სათამაშო ბიზნესი. თუმცა გვახსოვს გასული წლები, თავანის ჩაბარება ეგრეთ წოდებული, ძალიან ბევრი, მაგრამ ნეტა ვინმე დაითვალა დღეს აი ამ ესეთ ლეგალურ სიფრცეში, როდესაც მწვანე შუქი აქვს სათამაშო ბიზნეს, ვინმე დაითვალა, რამდენი სუიციდის ფაქტი მოხდა და გასულ კვირასაც იყო მცდელობა ძალიან ესეთ სერიოზული ადამიანის, ასაკით სერიოზული უკვე 50 წელს მიწიოღწეულმა მამაკაცმა, სადა თავის სიკვდილი უბრალოდ გადაარჩინა მადლობა ამისთვის მისი ოჯახის წევრად. გასაგები ახალ გადაცემაში არის რეკლამის დრო, ჩვენ კიდევ ბევრი თემა გვაქვს ასე ვთქვათ გასაშლელი. დაგველოდეთ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დავბრუნდებით, აქვე გეტყვით ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრებს 2912-1188, 2912-1189, უკვე შეგიძლიათ დაგვირეკოთ და დასვათ შეკითხვა პირდაპირ ეთერში. გვირის მთავარი ეკონომიკური თემა სტუმართან ერთად. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა. ისარგებლე სვის კაპიტალის ავტოსესხით და მიიღე ფული 30 წუთში. უფრო მეტი თანხა ვიდრე სხვაგან, უფრო კომფორტული პირობები ვიდრე ოდესმე. ავტომობილის უმაღლესი შეფასება მხოლოდ სვის კაპიტალში. მიიღე თანხა გირავნობის ხარჯისა და გაცემის საკომისიოს გარეშე 4-თვიანი საშეღავათო პერიოდით. ეწვიე სვის კაპიტალს დღესვე. ანდარეკე 2-300-300. ეფექტური 50%. სიახლე ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯისგან, გიორგი ჯავრიშვილის საფელმოქმედო ფონდი და კლინიკა ოფთალმიჯი აცხადებს თვალისუფასო გამოკვლევებს კატარაქტით დაავადებული პაციენტებისთვის. პაციენტების წინასწარი ჩაწერა ტელეფონზე 2-113-133. არქიში საახალწლო სურვილები სრულდება. ახლა საუკეთესო დროა სახლის შესაძენად. მხოლოდ დეკემბრის ბოლომდე არქიში წლის საუკეთესო შეთავაზება გელოდება. 17000 ლარამდე ფასდაგლება, 17 წლამდე განვადება და არანაირი პირველადი შენაგანი. აიხდინე საახალწლო ოცნება. შეიძინე ახალი სახლი და შემოუერთდი არქელების დიდ ოჯახს. დაგვირეკე დღესვე 2-602-602. ეკოვუჩი საშემოდგომო აქცია დაიწყო პოლონური წარმოების ალტაქსის ხის დასამუშავებელ საშუალებებზე. ფასადის ხის ლაქი დამცავი ცვილით 53 ლარიდან, ხის ლაქი შიდა პანელებისთვის 21 ლარიდან, ლაზური ულტრა ხის გარე ავეჯისთვის 15 ლარიდან, გარდენ ლაზური ღობისა და ფანჩატურის დასამუშავებლად 16 ლარიდან, პარკეტის ლაქი 20 ლარიდან, ხის ანტისეპტიკი და ცეცხლსაწინააღმდეგო 23 ლარიდან. დაისავი ხის მასალა მარტივად ნებისმიერი რთული პირობებისგან. ტელეფონი 571-20-22-22. ვებგვერდი ecowood.gr. გაგიმწვავდა ბუასილი, დეტრალექსი ზუსტად ის არის, რაც შენ გიშველის. ნუ დააჭდები სიმპტომებს და ემშვიდობე სისხლდენას, ტკივილს, შეშუპებას უმოკლეს დროში. იკითხე 18 ტაბლეტიანი შეფუთვა ბუასილის მწვავე ეპიზოდისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. PSP-ში გრანდიოზული გათამაშება დაიწყო. გერმანული ბრენდის სებამედის ყოველ 35 ლარიან შენაძენზე მიიღე გათამაშების ერთი ბილეთი და შანსი. მომენტალურად მოიგო უამრავი პრიზიდან ერთ-ერთი. საყოფაცხოვრებო ტექნიკა ან სებამედის მოვლის საშუალებები. არ გამოტოვო სებამედის გათამაშება ექსკლუზიურად PSP-ში. სპეციალური პირობები სვის კაპიტალის იპოთეკურ სესხზე. მიიღე 100000 ლარამდე თანხა ნებისმიერი საკრედიტო ისტორიით და ნებისმიერი მიზნობრიობით ერთ დღეში. გამოიყენე შესაძლებლობა და ისარგებლე საუკეთესო პირობებით. ესტუმრე სვის კაპიტალს დღესვე. ანდარეკე 2-300-300. 2-300-359. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გვირის მთავარი ეკონომიკური თემა სტუმართან ერთად. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ, შეგახსენებთ ეთერშია გადაცემა ეკონომიქსი, სტუდიაში ჟურნალისტი იმა ებრალიძე მუშაობს, ჩვენ გადაცემის სტუმარია თამარ ჯაფარიძე და ჩვენ საუბრობთ თუ როგორ უნდა მოხდეს აზარტული თამაშების სექტორის რეგულირება. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით უფრო მეტი გვეცოდინება ორშაბათს, როდესაც ფინანსთა სამინისტრო კანონპროექტის პრეზენტაციას გამართავს, მაგრამ მანამდე რამდენიმე დეტალი ცნობილია და ამ დეტალებზე ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბროთ. ერთ-ერთი დეტალი არის ასევე ასაკობრივი შეზღუდვა 25 წლამდე. ახლაც არის შეზღუდვა 18 წლამდე, მაგრამ კონტროლდება ეს?
დიახ, მოგახსენებთ. ასაკობრივი ცენზი 25 წლამდე ეს ინიციატივა იმ არასამთავრობო ორგანიზაციებმა და საპატრიარქო ჯგუფმა შევიტანეთ, როდესაც 2018 წელს მუშაობდით ფინანსთა სამინისტროში, როდესაც ბატონი ლაშა-ხუციშვილი იყო სამთავრობო ჯგუფის ხელმძღვანელი. რატომ 25 წელი? ჯერ ამაზე გაქცევთ პასუხს და შემდეგ რამდენად აღსრულებადია დღეს არსებული კანონი. დღევანდელი გამოწვევები, ის რეალობა, რაც ვირტუალურ სამყაროში ხდება და ჩვენი თინეიჯერები ძალიან მაქსიმალურად არიან ჩართულები, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ წამოაყენა წინადადება, რომ ხომ არ არის დასაფიქრებელი ბავშვების გონება იმდენად არის უკვე ამ ვირტუალურ სამყაროში ჩაფლული, რომ ისინი ნაკლებად დაშორდნენ ციგნს, მეტნაკლებად შეზღუდათ განვითარების, გონებრივი განვითარების შესაძლებლობა და ეს რეალობა ხომ არ მოიტანს ადამიანებისთვის ცუდ შედეგს. აი ამიტომ აქედან გამომდინარე ჯგუფში ძალიან სერიოზული ფსიქიატრები და ფსიქოლოგები იყვნენ, ქალბატონი მარინა კაჭარავა, ქალბატონი ქეთოსი ჩიგოგიძე, რომლებმაც შემოიტანეს ინიციატივა, რომ მოდი ჩვენც ვიყოთ აი ამ ფერხულში ჩაბმულები, ავწიოთ ცენზი, რომ ჩვენ 25 წლამდე მიყვანილი ახალგაზრდა უკან აღარ დაბრუნდება და სათამაშო ბიზნესის ჭაობში აღარ ჩაეფლობა. ჩვენ თუ 25 წლამდე ახალგაზრდას მივიყვანთ ჯამრთელი ფსიქიკით, ის აღარავითარ შემთხვევაში ნაბიჯს აღარ გადადგავს, თუ მას ხელს შეუწყობს სახელმწიფო თავისი დასაქმებით, რა თქმა უნდა. გასაგებია, მსმენელია, მოვისმინოთ შეკითხვა კურსდასმენელი რომ გაიკეთო და შემდეგ გავაგზავნოთ საუბარი და შემდეგ გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა ქალბატონ ირმა. მიესალმებით თქვენ სტუმარს, ქალბატონ თამარს და ქალბატონ თამარს. ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ ხომ არ გამოდის ისე რომ რაღაც ეს დაემსგავსება კაზინოების და ტოტალიზატორის შეკვეთას? იმიტომ რომ ჩვენ თუ ამას ხურავთ, კაზინოები და ტოტალიზატორები ამდიდრებენ მოსახლეობას. უბრალოდ აი კითხვა ამაშია და მთავარი პრობლემა, იმიტომ რომ როცა სახელმწიფოში არის ველური საბაზრო ეკონომიკიდან ფულის კულტი. ანუ თქვენ გულისხმობთ, რომ თუ ონლაინი ზღუდება, რატომ გასაგებია? ანუ აქედან გამომდინარე, ეტყობა მოსახლეობა რაღაც იოზას შეულობს. მოგესალმებით, მადლობა კითხვისთვის. რა თქმა უნდა, არც სახმელეთო სამორინეების ლოტ კლუბები და ტოტალიზატორები დარჩება ყურადღების მიღმა, მაგრამ ეს რაც ბატონმა პრემიერმა გააჟღერა და პირდაპირ აქცენტირება მოახდინა ონლაინ სამორინეებზე, ეს იმით იყო გამოწეული, რომ ონლაინ სამორინეებში ჩვენი თინეიჯერები, სკოლის მოსწავლეები საკმაოდ აქტიურად არიან ჩართულები და ეს არის ის რის გამოც გადადგა პრემიერმა ეს ნაბიჯი. მე მოგახსენებთ სტატისტიკას, მივცევთ თავს ამის უფლებას. დღეს ჩვენთან მოზარდები 14-დან 17 წლამდე 3080 გამოკითხული ბავშვიდან ონლაინ თამაშებში თამაშობს 12% უკვე ლუდომანია და 20% გადაჭარბებული მომხმარებელი. 5% ბიჭების თამაშობენ სპორტზე, ინტერნეტით, ცხენებზე, სპორტზე დებენ ფსონებს, ხოლო 1% გოგონები თამაშობენ. ისე რომ შედეგი საკმაოდ სავალალოა, ძალიან მძიმე შედეგია. 12% 3080 მოზარდიდან გამოკითხული დან არის უმძიმესი ფაქტი, ისე რომ ფიქრობ, რომ სლოტ კლუბებში მოზარდების შესვლა მეტნაკლებად კონტროლდება, იმიტომ რომ ეს იყო დაფიქსირდა გასულ წლებს რამოდენიმე ფაქტი, რომელიც ჩვენ ნახეთ, რომ მოზარდები შევიდნენ, მე შემდეგ უკვე ჩვენ მივაწოდეთ ამაზე ინფორმაცია სახელისუფლობო გუნდის წარმომადგენლებს, მეტნაკლებად ამ წუთში რეგულირდება, ხოლო ონლაინ სივრცე აბსოლუტურად რეგულირების მიღმაა დარჩენილი და სწორედ აქედან ამოვიდა ეტყობა პრემიერ,
რომ ჩვენ მოზარდებს მივცეთ ფსიქიკა ჯამრთელი, რომ შემდეგ უკვე მათმა თავიანთი ცხოვრება, ჯანსაღი ცხოვრების წესით გააგრძელონ. სტატისტიკური მონაცემები გვაძლევს ამის უფლებას, ის რასაც თქვენ ბძანებთ, რომ სლოტ კლუბებზე ხომ არ წავა, მეტი დატვირთვა, მამდილად შესაძლებელია, რომ წავიდეს, ოღონდ ზრდასრული ადამიანებიდან, მაგრამ იქაც უკვე ჩადებულია ბერკეტი იმისა, როგორ შეზღუდავთ იმ ადამიანებს, ვინც დააპირებს სლოტ კლუბებში შესვლას. აი ისე რომ მე წინასწარ მადლობა ზარისთვის, კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას, წინასწარ მე არ მაქვს უფლება გავაჟღერო ყველა ის დეტალი, რომელიც ფინანსთა სამინისტროს აქვს შემუშავებული და ვიცით და აკუბათ აუცილებლად უნდა ვთქვათ, შემოსავალზე იქნება დამოკიდებული, ხო? ვინ ითამაშებს, ეს არის რომელიც უკვე ითქვა, ეს ერთ-ერთი ინიციატივა. ანუ თუ ადამიანს არ აქვს შემოსავალი, ის ონლაინ ვერ ითამაშებს. როგორ შეიძლება, როგორ ფიქრობთ, როგორ მოხდება ამის აღსრულება? დიახ, ეს არის ჩვენი ინიციატივა, დედები აზარტული თამაშების წინააღმდეგ დააყენა ეს ინიციატივა რამოდენიმე წლის წინ, რომ პიროვნებას, რომელსაც არ ექნება 40,000 ლარი წლიური შემოსავალი საქართველოს მოქალაქეს, მას ნაკლებად უნდა ქონდეს ხელწვდომა, როგორც სახმელეთო, ასევე ონლაინ თამაშებზე. ისე რომ მაშინ ეს შემოსავლების სამსახურმა გვერდზე გადადო ეს ჩვენი საკანონმდებლო ინიციატივა, არ მიიღო, მაგრამ აი დღეს უკვე ჩვენ ამაზე დავიწყეთ ფიქრი და მუშაობა. აუცილებლობა არის, იმიტომ რომ ეს ჯერ იქნება 40,000 ლარზე, მოდ თუ ქვემოთ, თუ ეს 40,000 ლარი იქნება, თუ არ ეს ჯერ მოიხსნება? ნახოთ როგორ იქნება, ეს დამუშავების ფაზაშია, მუშავდება ჩვენი მიწოდებული ინფორმაცია, წინადადება საკანონმდებლო და აქედანაც გახარჯვის ჭერი მარზა, რასაც ქვია, ისიც უნდა იყოს 12%. ისე რომ ჩვენ ადამიანს არ უნდა შეუზღუდოთ უფლება, მაგრამ არ უნდა მივცეთ სრული თავისუფლება, რომ მან შემდეგ უკვე დააზარალოს საკუთარი თავი და მისი ოჯახის წევრები. ასე არის ევროპის ქვეყნებში, ამ გამოცდილებით მუშაობს დღეს ევროპა და ფალდებულები ვართ ჩვენ, გავიზიაროთ ევროპული გამოცდილებები. მე გეტყვით, რომ დიდ ბრიტანეთში რაც უფრო მეტია დაბეგვრასთან დაკავშირებით დაუბრუნდებით ჩვენ სარეკლამო ჭრა მოგვისრო, რაც უფრო მეტია სამორინეების ბრუნვა, მით მეტია დაბეგვრა, გადასახადი უფრო მაღალია. რა თქმა უნდა, დაბეგვრა და გერმანიას რაც შეეხება, ონლაინ სამორინეების საერთოდ არ არის გერმანიაში და სახმელეთო სამორინეებთან დაკავშირებით მოგების გადასახადიდან 60% მიაქვს სახელმწიფოს. ხო, მაგრამ ის რომ დაუშვათ ონლაინ კაზინოები არ იყოს საქართველოში, ეს არ ხსნის ამ პრობლემას, იმიტომ რომ ეს შევადა სხვა ქვეყანაში ითამაშებს. აი ზუსტად მად იქნება უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი, რომელიც ჩვენ ის წინა წლებიდან წამოსული წინადადებებია, რომელიც მართლა მოქალაქეების საზრუნვაზე აგებული ეს წინადადებები, იქ იქნება ზუსტად იმ ქართული ბარათებით, რომელსაც ჩვენ აქტიურად ვიყენებთ სამომხმარებლოდ, აი იმ ბარათებით მას უკვე აღარ შეეძლება უცხოურ საიტებზე დაიბლოკება, აღარ ექნება ხელწვდომა. ძალიან საინტერესო დეტალი თქვით ახლა თქვენ, ანუ ეს იქნება ერთ-ერთი მექანიზმი. ქალბატონ თამარ, ცოტა დრო გრჩება და ამიტომ აუცილებლად უნდა კითხოთ, ეს გასაგებია ეს ყველაფერი რეგულაციები ასე შემდეგ, მაგრამ ლუდომანებთან დაკავშირებით მთავარი პრობლემა არის ის, როგორ ეს ხომ ავადმყოფობაა, როგორ უნდა უკურნალოთ ამ დაავადებას, რაიმე შეთავაზება არის ამ კუთხით სახელმწიფოს მხრიდან, ეს ადამიანები როგორ შეიძლება გამოვიყვანოთ კონარეობიდან? ვიცი რომ ძალიან ბევრი მსმენელი ისმის და მინდა ყველაფერს უცბად შევეხო და მივაწოდო ინფორმაცია. ნამდვილად სახელმწიფოს არ აქვს ამაზე არანაირი ხედვა ამ ეტაპზე, მაგრამ ესეც დამუშავების პროცესშია, ჩარჩო ყალიბდება, აუცილებელია ჯანდაცვის სამინისტროს დაავადებათა ეროვნული ცენტრის მთლიანად ჩართულობა ამ საქმეში და შემდგომ ახლა ჩვენ გვქონდა ასეთი წინადადება შეთავაზებული მთავრობისთვის, რომ
ეტაპობრივად ნელ-ნელად დავიწყოთ რეგიონალური ინფრასტრუქტურის განვითარება ამ კუთხით. რეგიონში ერთი პატარა დაუშვა სარეაბილიტაციო ცენტრის გახსნა, სადაც დამოკიდებული ადამიანები რეგიონებს ყველაზე მეტად უჭირდება. კერძო სექტორი თუ მუშაობს ამ კუთხით? თანა დაფინანსებით კერძო სექტორზე მიმაგრებული სარეაბილიტაციო კორნალობა არის უძვირესი. არის საქართველოში უძვირესია. ნებისმიერ ადიქტოლოგთან მკურნალობა თუნდაც აი 1 საათიანი და 2 საათიანი კოლოსალური თანხა ღირს, ისაც არ აქვს საშუალებები არის ჩართული ძირითადად, ხო? ძირითადად უნდა ეყვნენ, მე ასე ვფიქრობ, უფრო ფსიქიატრების საქმეა. ეს უკვე არიან ფსიქოლოგები, ფსიქიატრები, იქ არის თავიანთი გაწერილი გეგმა აქვთ, რომლითაც უმძიმესი ადიქციით დავადებული ადამიანს, არა მარტო თამაშ დამოკიდებულის, არა ნარკოტიკ დამოკიდებულის, ალკოჰოლ დამოკიდებულის, თუ კი ჩვენ სახელმწიფო გამოთქვას მზაობას და არის უკვე ამაზე მსჯელობა, რომ ჩაერთვება თანადაფინანსებით ჯანდაცვის სამინისტრო. ბატონო, ეს სამკანო პროექტი არ არის. კანონ პროექტში ყველაფერი დევს, უბრალოდ ეს უნდა წავიდეს შემდგომ უკვე ნელ-ნელა. ჩვენ პირველ რიგში აქცენტი წავიდა დაბეგვრებზე, რეკლამებზე და შემდეგ უკვე წამოვა ჯანდაცვის კუთხით აუცილებლად. მე აი თქვენი ეთერით კიდევ ერთხელ მოუწოდებ ბატონ პრემიერს, ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, ბატონო პრემიერო, შექმენით საკოორდინაციო საბჭო, კიდევ ერთხელ მოგიწოდებ დღეა ეთერით, სადაც ჩართული იქნებიან ძალიან კვალიფიციური და მადლობა ღმერთ გვყავს ამის განებივრებული ვართ ფსიქიატრები და ფსიქოლოგები, ჩართული იქნება ყველა ინსტიტუციის წარმომადგენელი, ჩართული ვიქნებით არასამთავრობო ორგანიზაციები და დაიდება ისეთი კვლევა და ხედვა, სტრატეგიული ნაბიჯები, რომლითაც შესაძლებელია ლუდომანებს ვუმკურნალოთ. ჩვენ ყველგან დიდ კედელს ვერ შემოვაკრავთ, მაგრამ ადამიანია, რომელიც სასწრაფოდ საჭიროებს ახლა რეაბილიტაციას. მაგრამ დავასრულებ, ბოდიში, არის თანამედროვე მეთოდები, რომლებიც ევროპაში აპრობირებულია. ეს არის ონლაინ ჩატები, სადაც 24 საათის მანძილზე, 24/7-ზე ზის ფსიქიატრი, ფსიქოლოგი და ის თანამშრომლობს ადიქციით დაავადებულ ადამიანებთან. ამას აფინანსებს კერძო სექტორი სახელმწიფოს თანადაფინანსებით და ჩართულობით. ჩვენთან სათამაშო ბიზნესის სახმელეთო, უნდა გავხადოთ სოციალური პროექტებზე მორგებული ბიზნესი, რომელიც თანხა შეიტანს ბიუჯეტში და ამ ბიუჯეტიდან უკვე ჯანდაცვის კუთხით წავა თანხები რეაბილიტირების სტატისტიკა როგორია? დაახლოებით რამდენი ადამიანია დღეს, რომელიც სასწრაფო რეაბილიტაციას საჭიროებს? თქვენი ინფორმაცია და ამიტომ ეს თითქმის 600,000 აჭარბებს. 600,000 საქართველოს მოკასაკი? კი ბატონო. ასაკი გითხარით, 14 წლიდან ასაკი განუსაზღვრელია, თამაშობს ყველა. ეს 600,000 გასაგებია თამაშობს, მაგრამ მე გეკითხები ლუდომანიად. ლუდომანია ნებისმიერია. ნებისმიერი მოთამაშე. ეხო ვინმე ოპონენტი რომ იყოს, მეტყვი და მე გავხსენე, ეხა უნდა შევედი და ვითამაშე. ხო, კვირაში ერთხელ, თვეში ერთხელ, გასართობად. თუ გასართობი მიზნით თვეში ორჯერ შევიდა ადამიანი, ამას ძებენ კვალიფიციური ფსიქიატრები და ფსიქოლოგები. არის ამას უბრალოდ დრო არ არის ამისი, ანუ გავშალოთ ეს თემა. ორჯერ, სამჯერ თუ შევიდა და მან უკვე ითამაშა, ჩათვალეთ რომ ის მეოთხე და მეხუთე ნაბიჯზე უკვე დამოკიდებულია. და ერთი ადამიანის რეაბილიტაცია საშუალოდ რა ჯდება? ერთი ადამიანის რეაბილიტაცია ჩვენს ქვეყანაში ამ წუთში საკმაოდ სერიოზულია. ერთი საათნახევარი, რამდენადაც მე ვიცი, ასლარსდება. ეს არის ესეთი აი პირდაპირი ურთიერთობა. ხოლო რაც შეეხება სტაციონალურ მომსახურებას, სარეაბილიტაციო ცენტრი, რომელიც გახსნილია ბატონმა რეზონ გახსნა ღოღობერიძემ,
საკმაოდ სერიოზულია მე თანხის და გაჟღერებაც კი მაშინ სტაციონარი სჭირდება ამ ადამიანებს აუცილებლად ამაც სჭირდება სადღეღამისო მომსახურეობა არა მარტო ერთი თვე და ორი თვე მათ სჭირდებათ შესაძლებელია ერთი წელიც და 8 თვე და ანუ ეს უფრო ფიდან დაავადება მაგალითად ნარკომანია ვიდრე ალკოჰოლიზმი რა თქმა უნდა მოთამაშე არის უმძიმესი ადიქციური ფორმა რომელიც სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ სპეციალური გრიფით მიანიჭას F63-დან 0 და აღნიშნა რომ ეს არის დაავადება დამოკიდებულება რომელიც მოითხოვს მაქსიმალურად მის რეაბილიტირებაც კი რთულია და ძნელია. ასეთი ევროპული გამოცდილებები არის და ისრაელში არის ამისი კლინიკა, რომელიც ძალიან ძვირადღირებულია ჩვენთანაც გაიხსნა, მაგრამ რამდენი ათასია საუბრობთ, ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს ჩვენ ამ ადამიანებთან, მის დაფუძნებლებთან, მაგრამ არის ძალიან ძვირადღირებული, ალბათ უფრო გათვლილი იმასთან შედარებით, რაც ევროპაში და ისრაელში შედარებითი აფია, მაგრამ საქართველოს მოქალაქისთვის, რომელსაც დამოკიდებული ადამიანი ყავს ალკოჰოლით, ნარკოტიკით თუ თამაშით, თამას უკვე მნიშვნელი დამოკიდებულია, იმისთვის არის უმძიმესი. ამიტომ ჩვენ მოუწოდებთ, კიდევ ერთხელ ვამბობ ხმამაღლა, ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრი არაჩვეულებრივია საქართველოში, ყავს კვალიფიციური ფსიქიატრები, ბატონმა პრემიერმა შექმნა საკოორდინაციო საბჭო და ამ საკოორდინაციო საბჭომ დასახო სტრატეგიული გეგმები როგორ მოხდნენ ეს ადამიანები თანადაფინანსებით. ანუ შემდეგი ეტაპი უნდა იყოს ეს რეაბილიტაცია ამ ადამიანების. ან და შექმნას ონლაინ ჩატები, სადაც ესიც მაქსიმალურად მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ საინტერესო საუბრის დიახ. შეიძლება და ერთ დავამატებ, ეს საკითხი არის უმნიშვნელოვანესი სამართლებრივი კუთხითაც. ჩვენ სისხლის სამართალში არ დევს მუხლი, რომელიც დაიცავს დამოკიდებულ ადამიანებს. ჩვენ თუ ნარკოტიკ დამოკიდებულ ადამიანებზე ვამბობთ, რომ არის ქმედ უნარო, მაშინ უმძიმესია ესიც, ეს დაავადება უფრო რთულია და მისგან ჩადენილი დანაშაული იძულებითი გარემოებებისგან გამომდინარე არ უნდა იქნეს ისე როგორც ახმული 7-დან 4-დან 7 წლამდე უფრო დიდი უნდა იყოს. არა, უფრო ნაკლები და მას მივცეთ სერვისი მომსახურეობის. რეაბილიტაციის. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დედები აზარტული თამაშების წინააღმდეგ სამოქალაქო მოძრაობის დამფუძნებელი თამარ ჯაფარიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია, მაგრამ თქვენ უნდა დარჩეთ რადიო იმედის ტალღაზე. ზაზაჭითანავა შემოგიერთება საინფორმაციო გამოშვების და რომლების შემდეგ საკმაოდ აქტიური აქტუალური თემით მომავალი წლიდან როგორც ცნობილია უკვე მართვის მოწმობის აღება ქუჩებში იქნება შესაძლებელი დაელოდეთ მე კი მომავალ ხუთშაბათამდე გებშთობებით ნახვამდის